ხახტენ. იმისთვის რომ ატმოსფერო შენ დაგეხმაროს, მე ხა ჩავაბნერებინებ სტუდიას. ჩვენ დავიხურავთ ჯადოქრის ქუდებს მე და შენ. მე შენ გადმოგცემ ტელეპატურად თუ რადებს იქ და მოდი ნახოთ გამოიცნობ თუ არა შემოიტანეთ ატრიბუტიკა. ეს შენ ჩემო ძვირფასო დაიხურე ქუდი, მეც დავიხურო ქუდი. აბა ესე იგი, ამ ნივთს აქვს ესეთი იქსივით რაღაც გაკეთებული. პლიუს ამას. და ეს იქსები ისე გაბმულო სამკუთხედების ჩანს. შიგნით. ვაიმე. აბა ახლოს რომ მიხვიდე, ხა მე შენ გადმოგცემ რა არის. ღმერთო. იქნება ხელებით იგრძნო, შენ ხო ბიოდენები გაქვს. აი ძალოთ წიგნია? არა. ვაიმე. ვაიმე. ვაიმე, გაჩერდი ხა, რა იცი რო წიგნია? რა იცი რო წიგნია? ეხა ცუდად გავხდები, ეს ქუდი მომაშორეთ. ვაიმე, კაპლი მომიტანეთ. კაპლი. ცუდად ვარ. საეთერო კივის. ბრბოშე მოტევას ლამობს საეთეროდან. ღმერთო მიშველეთ, ეს ქუდი მომხსენით. გაანათეთ, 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 ცუდად ვარ. ეხა შეიძლება მაყურებელს ეგონოს, რომ ჩვენ დავეხმარე და აქ მართლა წიგნი დევს, მეგობრებო. ანი მე სიტყვა შეიძლება ვნახო. ეს არის ჯონ ვეიერის წიგნი ფსევდომონარქია, დემონების ფსევდომონარქია და ეს არის საჩუქრა ჩვენთვის ეს წიგნი. იქნებ შენი პატარა ეშმაკი ამოიცნო ამ წიგში, არ ვიცი ხალო. რომელსაც შენ დაუმეგობრდი, ეს არის ძალიან სერიოზული წიგნი, მე-16 საუკუნეში დაწერილი, რომელიც პრინციპში აქილიკებს კათოლიკურ ეკლესიას და ასევე აი ამ ჯადოქრობას, მისნობას და witchcraft-ს, რასაც ქვია, და ამბობს, რომ ძირითადად ეშმაკთან მეგობრობენ და ეშმაკის ხმები ესმით ფსიქიურად დაავადებულ ადამიანებს, რომელიც ახლა შენ არ ახარ, რა თქმა უნდა. მაგრამ ამ წიგნმა სერიოზული როლი ითამაშა თანამედროვე ფსიქიატრიის ჩამოყალიბებაში, თუმცა ის 69 დემონი, რომელიც არის აღწერილი აი ამ წიგნში, ზუსტად და ხშირად აღწერს ადამიანების ბუნებას. ამიტომ შენ თუ ამ წიგნს წაიკითხავ, შენ კიდევ უფრო კარგად შეიცნობ ადამიანებს. აი ზუსტად ამას გავდა. ო, მაგას გავდა, ხო. აი მე თავი დამანებეთ ერთი წუთით რა ხალხო რა. ცუდად თავარ. ღმერთო შემიშველო. ღმერთო შემიშველო. წაიღეთ ყველაფერი, გაიტანეთ. ღმერთო. ბრბოშე მოტევას ლამობდა. ღმერთო, აღარ მინდა ამ თემაზე საუბარი. გაიტანეთ ყველაფერი.